ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ინფორმაციით, კულტურის მინისტრის ბინაში რეგისტრირებულ კომპანიას სახელმწიფოს მიმართ $1,000,000-ზე მეტი ვალი აქვს. საიას კვლევა ეხება სახელმწიფოსა და შპს International Events შორის 2005 წელს გაფორმებული ხელშეკრულების შესრულების დეტალებს, რომლის მიხედვითაც International Events თბილისის საკონცერტო დარბაზი 49-წლიანი იჯარით გადაეცა. მიხეილ გიორგაძემ ჟურნალისტებთან საუბრისას დაადასტურა, რომ გაბაშვილის ქუჩა ნომერ 1-ში მდებარე ბინა მას ეკუთვნის. როდესაც 10 წელზე მეტი არ ცხოვრობ ამ ბინაში და ინიშნები თანამდებობაზე, ნამდვილად არავის გახსენებია ეს ფორმალური საკითხი. არ ვარ დარწმუნებული, რომ ეს რაიმე დარღვევას წარმოადგენდეს დღესაც, თუმცა ამ ხარვეს აუცილებლად გავასწორებ, განაცხადა მიხეილ გიორგაძემ. საიას ინფორმაციით, მინისტრის ბინაში რეგისტრირებული შპს International Events სახელმწიფოსადმი ჯამური დავალიანება $1,245,000-ზე მეტს შეადგენს. მათი წილი კომპანიაში, როდესაც კომპანიას ვალი ჰქონდა უკვე შეადგენდა 60%, სანამ მინისტრი მოადგილე და ფონდის დირექტორი გახდებოდნენ და იმ დროისათვის მათი ვალი, ანუ მათ მართვაში არსებული კომპანიის ვალი იყო $700,000-ზე მეტი. 2013 წლიდან მოყოლებული დღემდე პრაქტიკულად სახელმწიფოს აღარ შეუწუხებია კომპანია იმისათვის, რომ გადაეხადა ბიუჯეტის ინდექსი არსებული დავალებები. ჩვენი დათვლებით საერთო ჯამში საუბარია მინიმუმ $1,255,000-ზე, თუმცა ეს ციფრი არ არის საბოლოო ციფრი ცხადია, ვინაიდან ყველა, ვთქვათ, გადასახლებებთან დაკავშირებით ჩვენ უნდა შევძლოთ ინფორმაციის შეგროვება.